아파트 가시면 저거 그럼 아이가 아니야? 아이죠 집에 아이야 아빠 아이가 어? 아이 맞고 아 어? Шинага сакмете сам министро активно ганак джобс, арко дана шаулист инаунде у компромиссов джолас. Ромли шедегат хатс болоерти кирис ганмалобаши. Сам министро станам шомле бисмирем. Тели куэкнис масштаби. Таму гебулия диди та гансак утреби диди одоневе тенаркотикули сашвалебеби. Сам министро станам шомле мат пилиши. Самсхе жавахечи. Айча расада куэмо картши джамши. Нахевар килограммзе мети наркотикули нютеребеби амуитес. Матчорис, хутас от хмуздац храграмми, героини шемсуали наркотикули сашвалеба. Асот хмуздац хертмети аби субоксини, трамети аби МДМА, отхас оздац чудмети аби экстази, асамуздац хра аби бупренорфинди, ати аби метадони, эрти шекура опиуми да асе шемдек. Наркодана шаулисатви су отси пирия дакаугули, матчорис хути наркореализатори. Так обута шорис руа уцхо квекнис мокалакия. Матмир схвадас хва мухлеби чадени дана шаули, швидидан отсламде, ан увадо тавис плеби сахветас и туалисинебс. Ачарис полицис департамент из танам шаулема чатаребули оператив сагамудзеба, гонизебе бишедегад, батумши, наркореализатори, туркетис сами, узбекетис эрти мокалаке да кавес. Полициям эртерти бралдебули смир мокалакистуис михидули, ати аби экстази нюткицебат амоиго. Миси пиради да дроебити сацхоребели биничрекиса самогебулия, отхас оздашвиди аби экстази.
Полицейм сагамоджио мокмедебис шедегат асеве дааккава матан кавширзе мкопи туркетиса да узбекетис республикис мокалакеби, ромелта пират да дроебити сацхоровеби биничхлекисас 164 аби экстази амоигрес. Зему агнешнул фактебзе мимдинареобс гамоджеба. Шинагасак самистро гансакутреებით ძალისხმევით ებრძვის нарко реализаторებს და ჩვენი მიზანია ნარკოტიკების გავრცელების მაქსიმალურად შემცირება. Ასევე გაცნობებთ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ მოწოდებული ინფორმაციის საფუძველზე ჩატარებული ღონისძიების შედეგად კახეთის პოლიციის დეპარტამენტისა და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლებამ გამოძალვის და თავისუფლების უკანონო აღკვეთის ფაქტზე დანაშაულებრივი ჯგუფის სამი წევრი დააკავეს. მათ მიერ ჩადენილი დანაშაული 7-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Дадгинда, что დაკავებულებმა 26000 ამერიკული დოლარის გამოძალვის მიზნით სოფელ ართანაში მცხოვრე პირს ცეცხლსასროლი იარაღის მუქარი თავისუფლება უკანონოდ აუკვეთეს. Სამართალდამცავმა ერთ-ერთი დაკავებული სპირადი და ავტომანქანის ჩხრეკისას ცეცხლსასროლი პისტოლეტი და საბრძოლო ვაზნები ამოიღეს. Გამოძიება თავისუფლების უკანონო აღკვეთის და გატაცების ფაქტზე მიმდინარეობს. ვაკე საბურთალო სამართლოს თანამშრომლებმა საგამოძიებო ღონისძიების შედეგად განზრახ მკვლელობის მცდელობის ბრალდებით ერთი პირი დააკავეს. მის მიერ ჩადენილ დანაშაული 7-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. გამოძიები დადგინდა, რომ ბრალდებულმა მიმდინარე წლის 14 თებერვალს თბილისში კაზინო აჭარას მიმდებარე ტერიტორიაზე ცივი იარაღი დაჭრა ერთ-ერთი პირი და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. Სამართალდამცავმა ბრალდებული თბილისში დააკავეს. გამოძიება განზრახველობის მცდელობის ფაქტზე მიმდინარეობს. Ასევე გაცნობებთ, რომ გუშინ თბილისში ერთ-ერთ მაღაზიაში მოქალაქე ცივი იარაღის მუქარით შეიჭრა და ყაჩაღურად თავს დაესხა მოლარე ოპერატორს და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ისანი სამგორის სამართლოს თანამშრომლებმა ბრალდებული ცხელ ყვალზე მომხდარიდან რამოდენიმე წუთში დააკავეს. Მის მიერ ჩადენილ დანაშაული 5-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Შინაგან საქმეთა სამინისტრო ინტენსიურად განაგრძობს პრევენციული ღონისძიების გატარებას და დანაშაულის წინააღმდეგ აქტიურ ბრძოლას მემსახურებით საქართველოს.